ბუნებრივი კატასტროფა რთულად პროგნოზირებადი მოვლენა. ის ქვეყნებიც კი არ არიან დაზღვეული ნგრევისა და ადამიანის მსხვერპლისგან, სადაც კატასტროფების რისკის შემცირებაზე დიდ ზალითანხები იხარჯება. Კლიმატის გლობალურ ცვლილებასთან ერთად იზრდება მსგავსი მოვლენების ალბათობაც. 2015 წლის 13 მაისს 21 საათსა და 30 წუთზე დაწყებულმა ძლიერმა წვიმამ თბილისში კატასტროფული წყალდიდობა გამოიწვია. დაახლოებით 23 საათზე კოჯორთან არსებული ფერდის თხემი ჩამოიშალა. მეწყრულმა სხეულმა წყნეთი ბეთანიის, შემდეგ კი წყნეთი ახალდაბის დამაკავშირებელ გზას გადაუარა და მდინარე ვერესკენ განაგრძო მოძრაობა. თბილისში კატასტროფული წყალდიდობა ამ მოვლენიდან დაახლოებით 2 საათში დაიწყო. Ამიტომ თავიდანვე გამოითქვა ვარაუდი, რომ ასეთი მძლავრი წყალმოვარდნის მიზეზი ვერეს ხეობაში ღვარცოფული მასალით წარმოქმნილი ბუნებრივი კაშხალი უნდა ყოფილიყო. ამ დროს უნდა წარმოქმნილიყო დროებითი წყალსატევი. შემდგომ სავარაუდოდ ჯებირი გაირღვა და წყალი დიდი კინეტიკური ენერგიით, ქვაღორღითა და ხეების მორებით გაჯერებული თბილისისკენ დაიძრა. მდინარე ვერემ წალეკა სვანიძის ქუჩა. დატბორა წყნეთის ქუჩის მიმდებარე ტერიტორია. ყობრიდან გამოიყვანა თამარაშვილის ქუჩისა და გმირთა მოედნის დამაკავშირებელი გზა. გაანადგურა ზოოპარკის ნაწილი. Ის ახურავამდე იყო წყალი მამუშა. სამწუხაროდ არის სხვერპლი. განადგურებულია ინფრასტრუქტურა. ზარალი კი 100 მილიონ ლარზე მეტია. სწორედ ამ მოვლენის არსის დასადგენად ილიაუნის დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის მეცნიერებმა განახორციელეს ახალდაბის მეწყრის მულტიდისციპლინარული კვლევა. ექსპედიციაში მონაწილეობდა ინსტიტუტის 4: გეოლოგიის, გეოდეზია გრავიმეტრიის, გეოგრაფიის და გამოყენებითი გეოფიზიკის დეპარტამენტი. ექსპედიციის მიზანს წარმოადგენდა მეწყრული სხეულის აგეგმვა, რომელიც განხორციელდა მაღალი სიზუსტის GPS-ებით, ტაქეომეტრით და უპილოტო საფრენი აპარატით. ასევე მოხდა მეწყრული სხეულის გეოლოგიური სტრუქტურის აგეგმვა. გრუნტის და ქანის მდგომარეობის განსაზღვრა ელექტრო და სეისმური პროფილირებით. ჩვენი ამოცანა არის ისა მეწყრის აგეგმვა და პლუს მეწყრის შიდა პერიმეტრის ტოპოგრაფია, ანუ რა ნაწილი ჩავიდა, რა ნაწილი დარჩა. აი დაუშვათ კუნძული დარჩა ხო, რაღაც უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად, რომ ის კუნძული მოვხაზოთ. სიმაღლე გავზომოთ, რომ ვიცოდეთ რა მოცულობაა დარჩენილი ფერდობებზე. ანუ ჩვენ აქედან ვწყეთ მუშაობას. ეგ არის ჩვენი ამოცანა. პირველი ჩვენი წერტილი არის ეს ზონა A. ამ კვლევების მიზანი იყო მეწყრის მოწყვეტის სცენარის აღდგენა. ექსპედიცია მეწყრული ზონა დაყო 4 პირობით ნაწილად. ზონა A. იგი წარმოადგენს ფერდის თხემს და იწყება კოჯრიდან. სრულდება წყნეთი ბეთანიის შემაერთებელ გზასთან. ამ ზონას ახასიათებს საფეხურეობრივად ციცაბოდ დახრილი გეოლოგიური სტრუქტურა, საიდანაც მოწყდა ლოდები და განვითარდა კლდეზვავის ტიპის მეწყერი. რა სიმაღლეა, როგორ არის და რანაირად? მე ჩავყვებით ქვევით უკვე, არა ბატონო? ხო, ოღონდ რუკა გვაქვს. ეს მანქანაში ჩამოვიტან. რუკა ჩამოვიტან, კიდე ერთი რაღაც. ესე ეხლა ვდგავართ და აღარ დავდგეთ, ძალიან ბევრი ვარ. ძალიან ბევრი ვარ. დავიშალოთ ხოლმე რა. და ეხლა ნაპრაუზე ვდგება. ო. თითქმის. აი, რასაც მე ვაპროლი გაყვება, აი რამხელაზე მიყვება ნაპრაუზე. მაგალითად, ეს სუფთა არის MGH-ის 60-ანა, იმიტომ რომ გაგ სიმაღლე, გაიგე, გაგ near vertical დახრა, ხო ესე არა? 45 გრადუსიანი დახრა გაგ, შენ შეგიძლია სიჩქარე დათვალო ამ მასიდან გამომდინარე რა, რა მასი შეიძლება და წყვეტა წასულიყო. ლაზერ ზომები მაქვს, ის სიხშირე, რამდენი ხეა კვადრატულ მეტრზე. ზონა B იწყება წყნეთი ბეთანიის გზიდან და სრულდება წყნეთი ახალდაბის გზაზე. ამ ზონამ გაატარა A ზონიდან მოწყვეტილი კლდეზვავის ნაწილი და დამატებით მოახდინა ხვარცობული ნაკადის კონტრიბუცია. ზონა C წყნეთი ახალდაბის გზიდან დინარე ვერეს მიმართულებით ციცაბოდ დახრილი ხეობის გავაკებამდე.
ბიზონის მსგავსად ესეც ტრანზიტული ზონაა. თუმცა აქ მეწყრული ნაკადის გადაადგილება მოხდა ვიწრო ციცაბოხეობაში, რა დროსაც განხორციელდა გვერდითი ეროზია და ტყის საფარის განადგურება. ზონა D. ამ ზონაში ფერდობის დახრა საგრძნობლად მცირდება. იზრდება ხეობის სიგანე და იგი წარმოადგენს აკუმულაციისა და განტვირთვის არეალს. მეწყრულ ნაკადს აღარ ყოფნის ენერგია დიდი ლოდების ტრანსპორტირებისათვის და ამიტომ ლოდების დიდ რაოდენობას ამ ზონაში ტოვებს. ეს განსაკუთრებით შესამჩნევია ხეობის მიხვეულ-მოხვეულ ნაწილებში. ზონა D წარმოადგენს მეწყრის დაბოლოებას და უერთდება მდინარე ვერეს. შესართავამდე დიდი ლოდების მხოლოდ მცირე ნაწილს აქვს მიღწეული. შეინიშნება მორები და წვრილმარცვლოვანი სედიმენტები. მეწყერის ჩამოწოლიდან 10 დღის შემდეგ მდინარე ვერეს შეგუბების კვალი აღარ იკითხება. რაც სავარაუდოდ იმას უნდა ნიშნავდეს, რომ ადიდებულმა მდინარე ვერემ შედარებით ადვილად მოახდინა მასში ჩადინებული ხვარცოფული ნაკადის და ხეების ტრანსპორტირება. მულტიდისციპლინური ექსპედიციის შედეგად მოპოვებული მასალების დამუშავება თბილისში, დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტში გაგრძელდება. მეწყერის მოცულობისა და მეწყერის მოძრაობის სცენარის რაოდენობრივი შეფასების კუთხით.